ვისაც ლოცვაში გვინდა წარმატება და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთთან სასაუბრო ენა და ღმერთის ხილვის ყველაზე დიდი საშუალება და ამის გამო უნდა ადამიანმა შეეცადო რომ ცნება დაიცვა და რაც ამს ერთ მცნებას დაიცავთ აი დამიჯერეთ ერთ მცნებასაც კი რომ დაიცავთ ეს მცნება თქვენ გაგიხსნით ლოცვის ახალ საფეხურს ახალ კარს გააღებ ადამიანი. ამიტომ დღევანდელ დღეს ადამიანი ვერ ლოცულობს, არ ვიცი ჩვენ ლოცვა. მე ბევრჯერ მითქვამ, რომ ამდენი წელია უკვე, ამდენი წელია უბრალოდ ტრაპეზის წინ დგევარ მე. ამდენი წელი არის ჩვენ ეკლესიის წევრები ვართ და ლოცულობ და მივმართავთ ღმერთს და ჩვენი ლოცვა თითქოს არ იძლევა შედეგს. არ იძლევა შედეგს არ ჩვენი თავისათვის და უფრო მეტად რთულია, როდესაც ჩვენ მოყვასისათვის და სხვა ადამიანისთვის ლოცულობთ. როგორ შეიძლება იმ ლოცვა მოუტანოს სხვას რაიმე სიკეთე, როდესაც ჩვენ შენი თავისთვის ვერ მოგიტანია სიკეთე. როდესაც ჩვენ ლოცვას არ შეუძლია შენ ცოდვას მოგაცილოს. როდესაც ჩვენ ლოცვას არ შეუძლია დაგამდაბლოს. როდესაც შენს ლოცვას არ შეუძლია უბრალოდ რომ შენ იყვე გულმოწყალე და როდესაც შენ ისევ რჩები განმკითხველი, როდესაც ადამიანი ისევ რჩები ბოროტების გულით მატარებელი.